ცისკნა როგორ გასწავლა ნარუტოს ყურებამ ჰეითერის ფსიქოლოგია? ამას აქამდე სახალხოდ არ ვამბობდი, მაგრამ ყველა ჩემმა ახლობელმა ადამიანმა იცის, რომ გიჟდები მულტფილმებზე და ანიმეებზე. ანუ მართლა არც ერთი მულტფილმი არ არის, რომელიც გამოდის და არ მინახავს და ანიმეები დღემდე მიყვარს. მოკლედ, სკოლაში რო ვიყავი, ყველა მაბულინგებდა, იმიტომ რომ ვუყურებდი ნარუტოს და მეძახდნენ 9 კუ და მელას. ეს ყველაფერი თითქოს ყველასთვის მაგრობად ითვლებოდა დაახლოებით 10-12 წლამდე და ერთ დღესაც აღმოჩნდა, რომ არავინ აღარ უყურებს და ვინც უყურებს ბანძია, ანუ მე. და ყოველ დღე დამცინოდნენ. სამაგიეროდ ერთხელ მახსოვს, რომ პირველ კლასელებს გაუჩნდათ ხატვის გაკვეთილი და მასწავლებელმა მთხოვა, რომ მე ჩამეტარებინა. და იმის მაგივრად, რომ ყვავილის დახატვა მესწავლებინა, მთხოვეს, რომ მინდაო, რომ კონოჰას ლოგო და კუნინძეს დახატვა მასწავლოო და რომ ვიცოდი რა იყო და თან იმისი დახატვა რომ ვიცოდი და რომ შემეძლო რომ მესწავლებინა, ისე გავხარდათ ბავშვებს, რომ მივხვდი, რომ ყველა დაცინვად ღირდა, იმიტომ რომ სწორ ადამიანებს იმ რაღაცის გამოც უყვარხარ. ამის შემდეგ გავიდა რამდენიმე წელი, დაახლოებით მე-11 კლასი იყო, გამოვიდა ნარუტო შიპუდენი, რომელიც შედარებით უფრო დიდი ასაკობრივი კატეგორიისთვის იყო გათვლილი და უცებ ისევ მაგრობა გახდა და აღმოჩნდა, რომ ამდენი წელი, როცა კლასელები დამცინოდნენ, პარალელურად ისინი ყოველთვის უყურებდნენ ნარუტოს და როცა მაგრობა გახდა, მაშინ გამოაჩინეს ეს ყველაფერი. მოკლედ, აქედან რა დასკვნა მინდა გამოიტანო. რაზეც გაბულინგებენ და დაქცინიან, სავარაუდოდ ჰეითერებიც იმავეს აკეთებენ, მაგრამ აღიარება იმდენად უტყდებათ, რომ სანამ მათზე გადავა ყურადღება, ურჩევნიათ, რომ ჯერ სხვას დაესხან თავს, რომ ამითი ყურადღება სხვაზე გადაიტანონ და კარგად დამალონ, რომ იგივე სიტუაციაში არიან. ახლა ვარ 26 წლის და დღითი დღე უფრო მეტ ადამიანს ვხედავ ჩემ ხელას, ჩემზე დიდსაც, ძალიან წარმატებულსაც, ძალიან საქმიანსაც, რომელსაც უყვართ ანიმე და ამაში არაფერი ცუდი არ არის. ასე რომ დაელოდე სანამ შენ ადამიანებს იპოვე. შეიძლება ეს პირველ კლასელი იყოს და შეიძლება 20 წლების მეორე ნახევარში იპოვე, მაგრამ დაელოდე.